თქვენ უყურებთ talk-show-ს პოზიცია, მე კი ჟურნალისტი თამარ კიკნაძე ვარ, გამარჯობა. უნივერსიტეტის ყოფილი კანცლერი იმპიჩმენტის შემდეგ TV25-ის კამერის წინ ღია დალაპარაკდა. ალექსანდრე მითაიშვილი ამტკიცებს, რომ მისი კანდიდატურა უბრალოდ არ აწყობდათ და მის წინააღმდეგ საგანმანათლებლო დაწესებულების შიდაწრეები ორკესტრირებულად მოქმედებდნენ. ამას ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი ერთადერთ მიზეზს უკავშირებს. დარწმუნებულია, რომ იგი უნივერსიტეტში არსებულ დარღვევებზე ხმამაღლა საუბრის გამო დასაჯეს. სხვა არგუმენტებია მოყვანილი უნივერსიტეტის წარმომადგენლობითი საბჭოს გადაწყვეტილებაში, რომელიც 2021 წლის 7 ივნისით თარიღდება. დოკუმენტში წერია, რომ მითაიშვილი არღვევდა ეთიკის კოდექსს, უგულებელყოფდა ანგარიშვალდებულების და კეთილსინდისიერების პრინციპს. რა იყო ის საკითხები, რაზეც მას თანამდებობაზე არჩევიდან, ანუ 2019 წლის ივნისიდან ამ დრომდე განსხვავებული პოზიცია ჰქონდა და რის გამოც მისივე შეფასებით რექტორთან მერაბ ხალვაშთან ურთიერთობა დაეძაბა. ახლა ის თავად ისაუბრებს ჩვენს ღია ეთერში. ფაქტია, რომ იგი ამ ყველაფერს არ ეთანხმება და აცხადებს, რომ წარმომადგენლობითმა საბჭომ იმპიჩმენტი მხოლოდ ეჭვებზე დაყრდნობით მტკიცებულებების გარეშე გამოუცხადა. ალექსანდრე მითაიშვილი ახლა ჩვენთან ადვოკატთან ერთად მინდია ალელიშვილთან ერთად იმყოფება და ჩვენ უკვე მათთან ერთად ვისაუბრებთ დეტალებზე, თუ როგორ მიხვედით აქამდე და რას მოყვა ეს ყველაფერი იმპიჩმენტი და რა იყო ამ ყველაფრის წინაპირობა. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით საღამოშიდობისა. მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ჩვენს ვიდრე პოზიცია დაიწყებოდა ჩვენს ეთერში, მანამდე იყო საინფორმაციო გამოშვება, ალბათ დაინტერესებულმა მხარებმა, მაყურებელმა ნახა რეპორტაჟი, რაზეც წარმოდგენა შეექმნა, რა ხდებოდა და ამ ყველაფერზე ვცლად, მოკლედ ახლა მე მინდა ვისაუბროთ და ბატონო ალექსანდრე, პირველი თქვენ ვიდრე ამ სტუდიაში შემოვიდოდით, თქვენ ახსენეთ, რომ არც კი იცოდით, რომ თქვენი იმპიჩმენტის საკითხი უნდა დაეყენებინა საბჭოს და მიეღო გადაწყვეტილება და ფაქტობრივად ისე გადაგაყენეს თანამდებობიდან, რომ არგუმენტების თავის მართლების თუ უხეში ნათქვამი არ იქნება ამ შემთხვევაში და კონტრარგუმენტების წარდგენის შესაძლებლობა არ გქონიათ, რის საფუძველზეც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ თქვენ უნივერსიტეტის კანცლერი აღარ უნდა ყოფილიყავით. მე უკვე სიღრმეებში და იურიდიულ ნიუანსებში უკვე ადვოკატთან ერთად ვისაუბრებ შენ. ბატონო, მოდით დავიწყოთ იმით, რომ 7 ივნისს მე ვიმყოფებოდი საავადმყოფო ფურცელზე. და 7 ივნისს მე დილით ჯერ კიდე წარმომადგენლობითი საბჭოს სპიკერს გაუგზავნე ეს წერილობით პოსტით, რომ ვიმყოფებოდი ბიულეტენზე და ვერ მოვახერხებდი დასწრებას. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ როდესაც დგება ადამიანის იმპიჩმენტის, ანუ გადაყენების საკითხი, როგორც მინიმუმ, ამ ადამიანს თავის მართლების საშუალება უნდა ჰქონდეს. მაგრამ რატომღაც წარმომადგენლობითმა საბჭომ ეს ყველაფერი არ გაითვალისწინა. თუმცა იმ წერილში აღნიშნულია, რომ თქვენ კურიერი გამოგიგზავნეს, მეილზე მოგწერეს, უნივერსიტეტის ვებგვერდზე განათავსეს და ასე შემდეგ. გასაგები ეს ყველაფერი მოხდა პარასკევს. იმავე დღეს. არა, პარასკევს მოხდა, ეხლავე გეტყვით. ანუ 7 იყო შაბათი, პარასკევს საღამოს ჩამბარდა თუ არ ვცდები. მაგრამ მოდით ეხლა რომ არ გავუსწროთ მოვლენებს თქვენის ნებართვით, მე ქრონოლოგიურად მოგახსენებთ იმ მოვლენების შესახებ, რაც წინ უძღოდა ამ ჩემი იმპიჩმენტის პროცესს. კი ბატონო. 1 ივნისს 5 საათსა და 5 წუთზე, ანუ 17 საათსა და 5 წუთზე მირეკავს ერთ-ერთი ტელევიზიის ჟურნალისტი საკმაოდ აგრესიული ფორმით, აი რაღაც შეწუხებული, სათხართ აუცილებლად უნდა მოგწეთ ინტერვიუ. ჩვენთან დავიწყეთ, იქ არის 3 მომენტი. ჩვენ გავასაჩვენეთ ამ ტელევიზიის სიუჟეტი და გეტყვით თან რა პუნქტებში. ჯერეთი სამუშაო დღე არის ჩვენთან პანდემიის გამო 10 საათიდან 17 საათამდე. ანუ სამუშაო დღე დამთავრებული იყო, მიუხედავად იმისა, მე ნორმირებული სამუშაო დღე იმ თითქმის 2 წლის განმავლობაში არასოდეს არ მქონია, მაგრამ ბავშვის გამოსაყვანად ვიყავი გასული 8 დღიან ფაქტურად ავწდით ერთმანეთს გზაში რა. და სიუჟეტი რომ სამუშაო დროს მე არ ვიმყოფებოდი სამუშაო კაბინეტში და რაღაც ნერვული დაგაკუნებები თითქოს იყო შენი შეყუჟული და არ უღებდი კარს და რაღაცა ესეთ შაბეჭდილება დაგჭირებოდა. მე დამისვა ესეთი კითხვა, რომ ის 2 ტონა ნახევარიო საწვავიო საწაიღეთო ისო. კი, მახსოვს ეს ნიუსი ჩვენშიც გავიდა, რომ ხოდათ გადახარჯვა. ნუ მოკლედ პირველში საღამოთი და სხვათა შორის პირველ ნიუსად
რა ძალიან ისეთი განსაკუთრებული ვიყავი მე რომ თუ მანდამაინც კანცლერის ორტონა ნახევარი საწვავი იყო პირველი უსად გასაშვები დღევანდელი პრობლემებით სავსე ქვეყანაში. მოკლედ გავიდა ნიუსი რომ მე თითქოს ამ პანდემიური წლის განმავლობაში ორტონა ნახევარი ბენზინი დავხარჯე. მეორე ნიუსი რომ რაღაც მანქანა შევაკეთე დიდი ფულია გადახდილი შეგნით რაღაც 18-19000 ლარი და მესამე ნიუსი კიდე იყო ბატონ მინდია რომელი ის რომ მივანიჭე ტენდერში კი რასაც აუდიტმა დასწრა მომამზადა პრინციპში ხომ ყველაფერ ამაზე კეთდებოდა აპელირება რომ ეს იყო აუდიტის დასკვნა. ახლა კალბატონო თამარ დამერწმუნეთ აუდიტის დასკვნა ჩემზე კარგად არავინ არ იცის უნივერსიტეტში იმიტომ რომ ეს იხილებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი ფინანსურ საკითხებს რა თქმა უნდა იცნობს წესი. დავიწყებ იქედან რომ მოდით მაშინ ჯერ ქრონოლოგიას მოგიყვებით და მე უკვე გავშიფრ რა პრობლემა საიდან შეიქმნა ფაქტია რომ თქვენ დაძაბული გაქვთ რექტორთან ურთიერთობა ანუ უყურეთ რა ხდება უყურეთ რა ხდება მეორე დღეს ხდება წარმომადგენლობითი საბჭოს მოწვევა სადაც განიხილეს ინდოელი სტუდენტების საკითხები პირველი საკითხი იყო რომ ფაქტიურად ძალიან რეზონანსული თემა მათ შორის ძალიან რეზონანსული და მათ თემას მე დაუბრუნდები მე უბრალოდ ქრონოლოგიას ვეღებ მაგ თემასთან დაკავშირებით კითხვები რომ ისა რა ქვია ფაქტიურად 6 წლიანი სასწავლო კურსის ასე ვთქვათ ინდოელ სტუდენტებზე 1 წლის გადასახდელის პატიება და თუ კი ვთქვათ იქ არ იყო ვალის საკითხი გარკვეული ვის რამდენი ქონდა გადახდილი უნივერსიტეტში და ამის გარეშე დიპლომის მიცემა ინდოელ სტუდენტებზე საუბარი დაუწია შეღავათი უნივერსიტეტმა რაზეც მე როგორც ისა მე არა ვარ წარმომადგენლობით საბჭოს წევრი მაგრამ მოწვეული ვიყავ გამოვიდა გამოთქვი ჩემი პროტესტი რა იმიტომ რომ თქვი რომ ჯერ ერთი ძალიან ცუდ პრეცედენტს ქმნიდნენ რომ ამ აღარ მახსოვს რაღაც დაახლოებით 30 სტუდენტამდე იყო ლაპარაკი ამას მოყვებოდა ეს 452 სტუდენტი ამ პრეცედენტს რომელსაც მომავალ წელს ექნებოდა იგივე პრობლემა ბესეუსთან და ამის შემდეგ განვაცხადე რომ ამ ყველაფერს მე მივცემდი იმ სამართლებრივ სახელს რასაც ჩემი რეგალია მე მავალებდა ანუ ამ ხედველობაში მაქვს რაც გავაკეთე კიდეც გადავეცი პროკურატურას, მაგრამ იმ წუთას არ დამიკონკრეტებია. მე მოვიქცევი ისე, როგორც მავალებს კანონი მეთქი და დავტოვე წარმომადგენლობითი სხდომა პროტესტის ნიშნად და არა ისე, როგორც წერია იმ წარმომადგენლობითის იმაში, რომ გადაწყვეტილებაში. კი ბატონო, არის გამოგიჯახუნა და რაღაცაო რა. კი ბატონო, იურისტთან აი ამას მე მოყვა ზუსტად ფორსირებული წესით 7 ივნისს ჩემი გადაყენების საინტერესოა ჩვენ დაუბრუნდებით აუცილებლად ბატონო ალექსანდრე მაგ თემას ანუ თავარი რაც აი ამ წარმომადგენლობითი საბჭოს გადაწყვეტილებაში წერია 5-დან 4 პუნქტზე საუბრობს საბჭო რის მიხედვითაც იხელმძღვანელა და რის გამოც დააყენა იმპიჩმენტის საკითხი მათ შორის ეთიკის კოდექსი მათ შორის ის რომ ბატონი ალექსანდრეს არ ქონდა გაკეთებული 2020 წლის ანგარიში ფინანსური ანგარიში და მოკლედ ეს ანგარიშ ვალდებულების პრინციპს არღვევს და პასუხისგებლობა თანამშრომლებთან ეთიკური რაღაცა კოდექსების დარღვევა და ასე შემდეგ. თქვენი არგუმენტი არის ის, რომ დასაბუთება აკლია ამას და ეჭვებზე, ვარაუდებზე და სავარაუდო ეჭვებს ეყრდნობა მოყვანილი ფაქტები. ეს საკითხი რომ გავავრცოთ, უფრო ბატონ ალექსანდრეს ნამბობს იურიდიულ ხასიათს მივცემ, ასე ვთქვათ. წარმომადგენლობითი საბჭო, როდესაც 2021 წლის 2 ივლისს შეიკრიბა, იქ დღის წესრიგი არ ყოფილა განსაზღვრული ანგარიშის მოსმენა, იქ იყო სტუდენტების პრობლემის საკითხის განსაზღვრა, გადაჭრა. და იქ სხვა მიმდინარე საკითხები ასე წერია, თუმცა იქ არ წერია ფინანსური ანგარიშის მოსმენა. 2007 წლის, როდესაც 7 ივლისს უკვე იყო მოწვეული წარმომადგენლობის საბჭოდან გადაწყვიტა გადაწყვეტილების საკითხი ეწერა რომ თითქოს 2 ივლისს აპირებდნენ მოსმენას ანგარიშების და თითქოს ბატონმა ალექსანდრემ არ მოусმინა, კარები მოუჯახუნა, წავიდა და ამით თითქოს რაღაცა დაარღვია ეს როგორ გითხრათ ეს არის შეთეთხმილი მიზეზი. მოდი ასე ვიტყვი, იმიტომ რომ დღის წესრიგით არ ყოფილა განსაზღვრული ანგარიშის მოსმენა. ანგარიშის მოსმენა როგორ ხდება? წარმომადგენლობითი საბჭოს მოსმენა იგივე ბსეუს წესდების თანახმად გააჩნია 2 ანუ ორ პიროვნებას ასე პირობითად ვიტყვი ეს არის სპიკერს
და მეორე 1/3 წევრთა მოთხოვნით. შეიძლება იქნეს მოწვეული წარმომადგენლების საბჭო. ანუ არც რექტორს, არც კანცლერს არ გააჩნია ამის უფლებამოსილება ბესეუს წესდების თანახმად. შესაბამისად, თუ კი დღის წესრიგში დადგებოდა ანგარიშის მოსმენა, ეს უნდა განხორციელებულიყო უშუალოდ წარმომადგენლობის საბჭოს ინიციატივით და არა კანცლერის მეშვეობით, არა კანცლერის ინიციატივით. ანგარიში ვალდებულება აქვს, მაგრამ არა მოწვევის. არა მოწვევის, ანუ ანგარიში ვალდებულება წარმოიდგინეთ, თქვათ, იქ გადაწყვეტილებაში მითითებულია, რომ თითქოს წარმომადგენლობის საბჭოს დამტკიცებული ბიუჯეტის შესახებ რაღაც დებულება აქვენ, რომლის თანახმად 1 აპრილამდე უნდა წარადგინოს თითქოს კანცლერმა ანგარიში. თუმცა ბატონ ალექსანდრეს ეს ანგარიში გამზადებული ქონდა, მაგრამ და დარიგებული ქონდა საბჭოს წევრებისთვის. ყველასთვის ხელმისაწვდომი იყო. ნუ ყოველ შემთხვევაში ხელმისაწვდომი იყო ყველასთვის, რომ მოეთხოვათ ანგარიში ბატონ ალექსანდრეს ხელზე შეეძლო ნებისმიერ დროს მიეწოდებინა ნებისმიერი წევრისთვის. თუმცა წარმომადგენლობის საბჭოს არ მოუთხოვია ეს. შესაბამისად, ბატონ ალექსანდრეზე ხელი შეხოცება, ასე ვთქვათ, წყალებში, რომ მან არ შეასრულა თავისი ვალდებულება, ესეც უადგილოდ მიმაჩნია. უფრო მეტსაც ვიტყვი, მე შემდგომი გავრცელების თემა აუცილებლად აღნიშნულ საჭიროებს ბატონ ალექსანდრე მარტო უარყოფით ჭრილშია მაგ წარმომადგენლობით საბჭოში მოხსენებულ, თუმცა ის რაც თითქოს 4 კი დაარღვიაო პუნქტი, კი ბატონო. ეთიკის პუნქტები დაარღვიაო, ეს უცებ ერთ დღეში არ მომხდარა, ბუნებრივია, თქვათ, წარმომადგენლობის საბჭოს თუ გადაწყვეტილებას დაუჯერებთ, ერთ დღეში მომხდარი ფაქტი არა და ეს გრძელდება დროთა განმავლობაში. თუნდაც ერთი შენიშვნა, საყვედური, ან საჯარო სივრცეში გასული ინფორმაცია, რომელიც თქვათ სახელგამტეხი იქნებოდა ბესეუსთვის ბატონ ალექსანდრეს ქმედებიდან გამომდინარე, ან სხვა საზოგადოებასთან ურთიერთობაში, ვერცეთ ფაქტს ვერ დადებენ. თუ კი, ხო, დაასრულეთ და კითხავთ. თუ კი ბატონი ალექსანდრე იყო მკაცრი მენეჯერი, იმიტომ რომ კანცლერის მენეჯერული საქმეში უნდა იყოს გარკვეული დია. ეს მას ევალებოდა კიდეც, რომ ცოტა ხისტი პოზიცია დაეკავებინა, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტის განკარგვა. ერთხმად მიღებული გადაწყვეტილება იყო ბატონო ალექსანდრე, ანუ საბჭოს შემადგენლობა საკმაოდ ისეთია 16 კაცია თუ არ ვცდები. 16 არა, 23-24 ადამიანია. სიმართლე გითხრათ, აღარც დავინტერესებული ვარ მაგით, იმიტომ რომ განსხვავებული აზრი ალბათ იქნებოდა, ანუ შეუძლებელია ყველა ერთ პოზიციაზე ყოფილიყო და ვიღაცას რაღაცა გამოეთქვა პროტესტი მაგალითად. შესაძლებელია იყო კიდეც განსხვავებული აზრი, თუმცა ეს შეასახვას ვერ სპოვებდა და ალბათ თვითონაც მოერიდებოდნენ წევრები ერთმანეთთან. ცუდია რომ უბრალოდ უნივერსიტეტი ახლა მოპასუხე მხარი ამ შემთხვევაში არ არის და ცოტა ესე ცალსახად გვიწევს ხოლმე დისკუსია და მსჯელობა. ბატონო ალექსანდრე, ცხადია თქვენ უნდობლობას უცხადებთ, ფიქრობთ რომ შეურაცხყოფილი ხართ, ასე ვთქვათ. აპირებთ თუ არა გაასაჩივროთ, პრინციპში იურისტი უკვე ყავთ და არ ვიცი, რას აპირებთ მომავალში და წესით ეს ნაბიჯებით ალბათ ამ გადაწყვეტილების მიღებ პირებს უნდა გაეთვალათ, ხო, რომ დღეს მე როგორც ვიცი 2 ივლისია რა. 7 ივლისიდან 2 ივლისამდე კალახანედროა გასული. ჩემი ასეთი გვიან გამოჩენისა თქვენ სტუდიაში მიზეზი მთავარი იყო ის, რომ ჩვენ მოვილაპარაკეთ აგერ ჩემ ადვოკატთან, რომ ჯერ სასამართლოს ჩემი სარჩელი მიიღო წარმოებაში. დიახ. აი რომ მიიღო წარმოებაში და ეს მოხდა რამდენიმე დღე. ჩააბარეთ უკვე სარჩელი. ჩააბარებულია და წარმოებაში მიღებულია. მხოლოდ ამის შემდეგ, ასე ვთქვათ, მე გამოვჩნდი. რატო არსებობდა ქონდათ მოლოდინი რომ შესაძლოა წარმოებაში არ მიიღო სასამართლოს? არა, უბრალოდ სტრატეგიულად ესე უფრო მივიჩნიეთ, რომ ჯობდა რა. ხო, მაგრამ ეხლა მოდით მე თქვენის ნებართვით უბრალოდ მოგიყევით მშრალი ქრონოლოგია. კი. ეხლა ძირითად პრინციპებთან ხო არ მივიდეთ, რაც გამოც მოხდა ჩემი იმპიჩმენტი. კი და თქვენ როგორც ხდები ეს გუშინ 1 თვის წინ, 2 თვის წინ არ დაწყებულა თქვენი განსხვავებული პოზიციების თუ შეხედულებების დაფიქსირება უნივერსიტეტის დანარჩენ ადმინისტრაციასთან 2019 წლის ივნისში აი მოხდა თქვენი არჩევა და იმ დროიდან მოყოლებული იგივე თქვათ ინდოელი სტუდენტების ნაწილში, რაზეც ახლა თქვენი საუბრეთ ან გადაცემის დასაწყისში დაგხვდათ ფაქტობრივად პრობლემები მათ შორის მე დავხვდა დღეს არ დაწყებულა თქვენი საუბარი ამასთან დაკავშირებით რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია პრობლემა რომელსაც გეტყვით რომელიც ასახულია-ში და აუდიტის აქტში და რომელიც ამჯერად უკვე გადაცემულია პროკურატურაში ჩემს მიერ მაგრამ მე თქვენი ეთერით მინდა ვისარგებლო საზოგადოებას აუხსნა უბრალოდ რასთან გვაქვს საქმე დიახ
ბესეულში დაახლოებით 600-ზე მეტი სტუდენტი, 630-მდე სტუდენტი სწავლობს, რომელთა მიღება დაწყებული არის 2016 წელს. ინდოელ სტუდენტებზე მაქვს ლაპარაკი ჯანდაცვის ინგლისურ პროგრამაზე, უცხოენოვან პროგრამაზე რა. რომ მოვედი მე დამხვდა უზარმაზარი ვალი, უბრალოდ დამხვდა წერილია კომპანიის, რომელიც აკეთებდა ინდოელი სტუდენტების რეკრუტირებას ბესეულში. შუამავალი კომპანია, რომელსაც ჩამოყალიბდა ეს შუამავალი კომპანია, რომელთანაც ჰქონდა, თქვენაც ჰქონდათ, რა თქმა უნდა, რომელთანაც ჰქონდა ბესეულს, ესე იგი, ის მემორანდუმი გაფორმებული, მემორანდუმი, რომელიც საკმაოდ ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს, მემორანდუმი იყო $6,000-ზე. ანუ ინდოელ სტუდენტს უნდა გადაიხადა კომპანიისთვის $6,000, საიდანაც ჯერ იყო $4,000-იანი მემორანდუმი, მერე ეს მემორანდუმი გაუქმდა და ძალას შევიდა მეორე $6,000-იანი. სადაც ბესეულში მოდიოდა სწავლის გადასახდელი, რომელიც მაშინ ჰქონდა წარმომადგენლობით, ესე იგი განსაზღვრული $3,300 წელიწადში თითოეულ ინდოელ სტუდენტზე, ეს $2,700, ნუ არ ვიცი, ვერ გეტყვით ახლა რა ფული იყო რა. არ ვიცი ეს კომპანიის კომისია იყო თუ რაღაც არა ნუ ახლა ცოტა პროპორციები კითხვის ნიშნებს ბადებს, ოდესაც სწავლაში იხდი $3,300 და $2,700 კომპანიის კომისია იქნება, ეს რაღაც იქ იყო რაღაც ვირტუალური აქტივობები, თითქოს რაღაც ინდოელი სტუდენტების ჩამოყვანა და ასე შემდეგ და ისა ინდოელი ლექტორების ჩამოყვანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაზეც სხვათა შორის თვითონ სტუდენტები პროტესტს აცხადებდნენ, რომ კომპანია მის მოვალეობებს არ ასრულებდა. მაგრამ გარდა მაგისა დაგვხვდა წერილი ამ კომპანიის, რომელსაც დაედო ბესეულს ვალი. თვითონ კომპანიის წერილი იყო სადღაც $1,650,000-ზე აღიარებდა ეს კომპანია თავის რომ ქონდა უნივერსიტეტის ვალი. უნივერსიტეტის ვალი, რა ვალია ეს არის სწავლის გადასახადი. ხო და ითხოვდა რომ უნივერსიტეტს პირდაპირ არ აიღო სტუდენტისგან სწავლის გადასახდელი, ანუ ისევ ხელშეკრულება არ გაეფორმებია X სტუდენტთან. დიახ, X სტუდენტთან და არაბეთ ყოფილიყო ისევ. თან ამ კომპანიას რატომღაც ჰქონდა ექსკლუზივი. რა დამსახურებისთვის ვერ გეტყვით. ნუ მოკლედ მოხდა ისე რომ ამ კომპანიას ექსკლუზივი შეუწყვიტეს. მეც ვიყავი ერთ-ერთი ის რომ სასამართლოში გადავეცით ეს საქმე, მაგრამ ეს 2019 წელს ბატონო. ეს 2019 წელს ჩემი მოსვლიდან ცოტა ხანში შემოდგომაზე უკვე სასამართლოში გადაცემული იყო. თუმცა მე ასეთი კითხვა დამებადა და არა მარტო მე, არამედ ძალიან ბევრ ადამიანს დაიბადება რა. რატომ გაიზარდა ამხელა მოცულობით ეს ვალი? ხო, საინტერესოა, რატომ ვერ ახერხებდა უნივერსიტეტი კუთვნილი თანხის მიღებას? ვერ ახერხებდა, რომ მე სიმართლე გითხრათ, ციფრიც ვერ გამოვიტანე უნივერსიტეტთან სწორი. მოვალემ უფრო კარგად იცის რამდენი აქვს ვალი, ხო ვარ მართალი? ისინი ინდოური მხარე იძახოდა რომ $1,600,000-ო, უნივერსიტეტი იძახოდა $1,200,000-ო. თუმცა ეს $1,200,000-იც საკმაოდ დიდი თანხაა ადამიანთან, ხო? ცხადია. ხო. და მე ვფიქრობ ეს სერიოზული განშის ის უნდა იყოს. რა არგუმენტი იყო? არის ჩვენ ამ თემაზე ვქონდა დაახლოებით 1 თვის წინ ალბათ რეპორტაჟიც გადაცემაც და სამწუხაროდ არც მაშინ მიიღო უნივერსიტეტმა გადაცემაში მონაწილეობა, არ ვიცი. და არ გვაქვს პასუხი, რატომ კეთდება მემორანდუმი, ბოდიში გაწყვეტინებთ, რატომ კეთდება ხელშეკრულება, რომ ეს იურიდიული საფუძველი არსებობდეს შეუსრულებლობის შემთხვევაში სამართლებრივად მოთხოვა პასუხი. აქ არავითარი ის არ იყო, რა ქვია, არც საჯარიმო სანქციები, ნუ მემორანდუმი თავისი აზრით თქვა შეიძლება არც ითვალისწინებდეს მაგას. მაგრამ იქ წერია მემორანდუმის ერთ-ერთ პირობაში, რომ სწავლის წლიური გადასახადი სრულად უნდა იყოს დაფარული, სწავლის დაწყებამდე 2 კვირით ადრე. დიახ. ეს ხო ერთი სემესტრის თანხა არაა, ხო? როდესაც კაი ის არ დაიფარა, მე თქვა რატომ არ შეუჩერდა სტატუსი? საინტერესოა, სტუდენტებს ჰქონდათ გადახდილი ეს თანხა, უბრალოდ კომპანია, შუამავალ კომპანიას აღარ მოხდა როგორი თემაა იცი? ბატონო ალექსანდრე, საინტერესოა. სტუდენტები იძახიან რომ გადახდილი გვაქვს, მაგრამ ნუ ხშირ შემთხვევაში საბუთი არ არსებობს, მაგის უფრო მეც გეტყვით. მეორე შეკითხვა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ბევრ დაინტერესებულ ადამიანს გაუჩნდება და გარდა იმისა, რომ ეს თანხა იყო კოლოსალური. გარდა მაგისა მეორე პრობლემა იყო ის, რომ არ არსებობდა ასე ვთქვათ ციები. კი, აუდიტის წერს აი ამ ბოლოში დააუდიტეს. აუდიტის მან რაშია საქმე. აი მესახება ესე, რომ კომპანია რო რიცხავს რაღაც თანხას, იმას უნდა ახლდეს საიდენტიფიკაციო, ვის არ ქვია, სიარო,
ანუ ასე ვთქვათ, შეჯერების აქტი თუ მიღება ჩაბარების თუ როგორც ისა რომ აი ეს არის ამის კონკრეტულად ამ 10 სტუდენტის თანხა. დიახ. რაც არ არსებობდა, აი აუდიტის დასკვნაშიც არის ამას. ეს არის აუდიტის დასკვნაშიც ორივე ფაქტი არის ნახსენები. ანუ ამან რა რეალობა მოიტანა. უბრალოდ მოხდა ისე, რომ უნივერსიტეტს არ აქვს სია, ვის აქვს გადახდილი და ვის არ აქვს გადახდილი. ვის მოსთხოვს და ვის ეს დამოკლეს מחვილივით ეს $1,200,000. საინტერესო ვიდრე თქვენ იმპიჩმენტის საკითხი დადგებოდა, სავარაუდოდ გექნებოდათ რექტორთან ამაზე საუბარი, კითხვას ყოველ შემთხვევაში დასვამდით და რა პასუხი, რა არგუმენტი აქვს ბატონ მერაბს? პასუხი მე არც ერთი კუთხით არ დამაყოფილა, ისიც ჰქონდა გაჟღერებული და ალბათ მაქედან დაიწყო ეს პროცესი, რომ ეს უზარმაზარ პრობლემად შეხვდება უნივერსიტეტს. და ასეც იყო, იმიტომ რომ მე მაქვს ინფორმაცია. და ამას ყველაფერს მოყვა უკვე როდის გამოჩნდა ალბათ ლოგიკურად რომ მიყვეთ დიპლომების გაცემის დროს, რომ დავალიანების გამო ვეღარ გასცემ და გამოდის უნივერსიტეტი დიპლომი. წარმომადგენლით საბჭოს 2 ივნისს არ მიიღო გადაწყვეტილება, ხო? დიპლომის გაცემის უფლება უნივერსიტეტს არ ჰქონდა. იმიტომ რომ სტუდენტს ერიცხებოდა დავალიანება. იმიტომ რომ სტუდენტს ხო, იმიტომ რომ არ იცოდა უნივერსიტეტმა ეს $1,200,000 ვისთვის უნდა. ხო. ეხლა ეს რა არის, იცით? მინიმუმ მე ამას ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. ეს ხო ადმინისტრირების საერთოდ უზარმაზარი მინუსია, თუ კი საერთოდ ადმინისტრირება არსებობდა. ცოტა მე მგონი გულგრილობის ნიშნებსაც შეიცავს. ამიგეთ რა შეიძლება. მეორე ფაქტორი, რაც მე ვთქვი, ესე რა ქვია, მაგაზე ჯერ აუდიტს არა აქვს აქტი გაკეთებული, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, 2 ივნისს შედგა ეს ფაქტი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში საზოგადოება უნდა იცოდეს, მე ვთვლი რა, რაზეც მთავარი პროტესტი გამოუდგეს. ზოგადად სტუდენტი არაფერ შუაში არა და სტუდენტი არ უნდა დაიჩაგროს, იქ კომპანიამ შეჭამა ფული თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ იქ იყო მეორე სტუდენტები აპელირებდნენ და ისა პროტესტს გამოთქვამდნენ, თქვენ გადაცემაშიც გაიჟღერა მაგ მომენტმა, რომ ჩვენ უნივერსიტეტი დაგვპირდა, რომ 6 წლიანი სასწავლო პროგრამაა და 360 კრედიტი უნდა აითვისოს სტუდენტმა. დიახ. დაგვპირდა უნივერსიტეტი, რომ ამ 6 წლიან პროგრამას 5 წელიწადში გაატარებდნენ. ახლა გამიკვირდა უბრალოდ ის არალოგიკური იყო, ამიტომ აუდიტი მოვიძიე მე მარტო ერთადერთი საბუთი, მაშინ ბატონი მერაბ ხალვაში იყო მოვალეობის შემსრულებელი რექტორის, სადაც ის აძლევს ინდოელ სტუდენტს უფლებას. ეს პირველ ნაკადებზეა ლაპარაკი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აძლევს ინდოელ სტუდენტებს უფლებას, რომ წელიწადში გაიარონ არა 60 კრედიტი, არამედ 75 კრედიტი. და ერთი წლით ადრე მაიღონ დიპლომი დაამთავრა. კი, გასაგებია, კეთილი და პატიოსანი. ეხლა მაგის უფლება რექტორს ამდენად ჰქონდა ამ სიღრმეებში, მე ჯერ არ შევალ. მე ამ წუთას მინდა ვთქვა, სულ სხვა რამეზე მივიქციო ყურადღება. ანუ უყურეთ 6 წელი და 360 კრედიტი. გამიგეთ? 6 წელი $3,300-ზე რო გავუბრალოთ, არის $19,800. 2018 წლამდე არ იყო მკაფიოდ, ასე ვთქვათ, გავლებული ისე 6 წელი იქნება თუ 5 წელი. დიახ. გამიგეთ 2018 წლიდან 6 წელი სავალდებულო გახდა უკვე. მაგრამ უყურეთ 360 კრედიტი ხო აითვისა. ანუ სასწავლო ისა რა ქვია, კურსი ხო მან გაიარა. თითო კრედიტი ხო თანხა ღირს. ცხადია. ეხლა გამაგებინეთ, თუ კი სტუდენტს 360 კრედიტი ათვისებული აქვს, მაშინ რას ნიშნავს წარმომადგენლობითი საბჭოს გადაწყვეტილება, რომ ვაპატიოთ, იქ იყო, ესე იგი, გეტყვით ახლავე 300 პლუს 300 კრედიტი ჰქონდათ, ისა რა ქვია, 300 კრედიტის ფულის გადახდა უნდათ. და სადღაც $2,800, აი ამ პირველ ნაკადს 30 სტუდენტამდე იყო ლაპარაკი. ადგადა წარმომადგენლობითმა საბჭომ ფაქტურად აპატია. და იქ გაიჟღერა, რომ ეს პატიება არის იმის გამო, რომ ინდოეთში პანდემია და ქართველი სტუდენტები ამ დროს ითხოვდნენ მე ამ დროს უნივერსიტეტის წარმომადგენლობით საბჭოს ნამსჯელი აქვს ქართველი სტუდენტების 2300 სტუდენტის პეტიციაზე, სადაც ისინი პანდემიასთან დაკავშირებით ითხოვდნენ სწავლის საფასურის შეღავათებს და წარმომადგენლობითმა საბჭომ უთხრა ვარი. ანუ ჩემი პროტესტი რაში გამოიხატებოდა? უყურეთ ეხლა რა ხდება.
მაშინ ანუ ბატონ ალექსანდრე საინტერესოა მაქედან დაიწყო დაძაბულობა არა დაძაბულობა უკვე იყო დაწყებული მაგ სხვა საფუძვლებიც არის მაგრამ აქ უკვე დაძაბულობა ასე ვთქვათ გადავიდა გამოაშკარავდა რა პროტესტის გამოთქმის მერე მე პროტესტი გამოთქვი და ვთქვი რომ თქვენ ქმნით სულ პრეცედენტს 2018 წლამდე ვისაც შეუძლია რომ პროტესტი განაცხადოს არის 452 ინდოელი სტუდენტი ამ პრეცედენტს რო ქმნით ხო მეორე წელს ხო სხვა შეუძლია იგივე თქვას რომ აი რუაპატიე იმას მეორე პანდემიურ წელში ვართ ფაქტობრივად დიახ და ასე გაგრძელდება მესამე პანდემიურ წელში გამოძებნიან რაღაც გაამრავლეთ ეხა 452,3300 ასტრალში გავდივართ მაპატიე და ასე შედარებით ეს უთხარი მე მეტი სხვა კი არ მეთქვი არაფერი საინტერესო უთხარი რომ ქართულ სტუდენტებს მეთქი რა როგორ პანდემია არ შეეხო საქართველოს თქვენ ან მინდა გკითხოთ მაინც იურისტი ხართ ალბათ ეს ინფორმაცია უკვე გაქვთ შესაძლოა იმ კონკრეტულ იმპიჩმენტთან დაკავშირებული არ იყოს რაზეც ახლა თქვენ ალბათ სასამართლოში დაიცავთ ბატონი ალექსანდრეს ინტერესებს მაგრამ როგორც იურისტ რა კითხვის ნიშნები ჩნდება და ხომ არ იქნებოდა უფრო გამჭვირვალე პროცესი უნივერსიტეტს პირდაპირ რომ გაეფორმებინა ხოლმე ხელშეკრულება სტუდენტებთან და არიდებული ყო არ ვიცი ცხადიას პროკურატურაში თუ ბატონი ალექსანდრე ამბობს გადაგზავნილია თავისი რეაგირება უნდა მოახდინოს საგამოძიებო ორგანომ მაგრამ რა ხარვეზებს ხედავ და რა დარღვევს ანუ რამ შეიძლება სტუდენტებსა და უნივერსიტეტის ხელშეკრულების გაფორმება ეს უფრო შიდა პოლიტიკის საქმეა მათ როგორ აწყობთ ახლა მაგას გარედან შეფასება სამართლებრივი მაგის ძალიან რთულია კარგი იქნებოდა რომ უნივერსიტეტის წარმომადგენელი ყოფილიყო მოსული და ოპონირების რეჟიმში აი ამ კითხვებზე რაც ბატონმა ალექსანდრემ წამოჭრა ამ პრობლემატურ საკითხებზე არა მარტო ამაზე არამედ კიდევ სხვა საკითხებზეც გვექნება იქ სხვა პრობლემატური საკითხებიც იყო ხო დღის წესრიგში უნებრივია კარგი იქნებოდა გაგვცემდა კითხვებზე პასუხს თუმცა დღეს კი სანამ რეკლამაზე გავალთ ხო თქვით ბატონ ალექსანდრე მე როდესაც ჩემი წინარსაარჩევნო პროგრამა მე მქონდა გარკვეული ესე იგი რომ გადავლე ფინანსურ სიტუაციას უნივერსიტეტის თვალი გავაკეთე ესეთი ვიცოდი რომ კოლექტივსაც ძალიან უნდოდა ოღონდ ეს ხრიკი არ იყო წინასაარჩევნო, ესო წინასაარჩევნო ნამდვილად გულითადი დაპირება. კი, სხვა შორის კონკურენტი არ ყავდათ. კი ბატონო, ახლა მაგაზე მე რომ პასუხს უბრალოდ ხო. დიახ, მაგრამ უყურეთ რა ხდება. მე დავუკვირდი რომ მოუმატებდი ხელფასებს მთელს თავს, როგორც აკადემიურს, ისე ადმინისტრაციულს. რაც შევასრულე კიდეც 2020 წლის ბიუჯეტში, მე ხო არ ვიცოდი, მაშინ პანდემია იქნებოდა. ეს იქნა გათვალისწინებული და წარმომადგენლობითაც გატანილი. მაგრამ ხანაშია საქმე ეს გარდა იმისა რომ კარგია სტაფისთვის უზარმაზარი ვალდებულება არის კანცლერისთვის იმიტომ რომ მე ვარ პასუხისმგებელი ფინანსურ კეთილდღეობაზე ეხლა უყურეთ რა პოზიციაში მაგდებდა მავანი აგერ 458 სტუდენტიო თუ რამდენიც გითხარით აგერ $1,200,000 ფაქტურად მე ამას ვარქმევ აუღებელ ფულს იმიტომ რომ ჯერ როდის დამთავრდება სასამართლო პროცესი არავინ არ იცის და მე ერთია სასამართლო პროცესის დასრულება და მეორეა ამის აღსრულება და თანხის ამოღება ხო კომპანია არის კონტაქტზე ბატონ ალექსანდრე ჩვენ მაგალითად არაფრით არ გვიპასუხეს არც ერთ ფიქსირებულ კონტაქტებზეც იყო ერთი შეხვედრა 2019 წლის ბოლოს სამწუხაროდ თუ არ მახსოვს ან ნოემბრის ბოლო იყო ან დეკემბრის დასაწყისი ჩამოვიდა ამ კომპანიის ადვოკატი მოხდა შეხვედრა რექტორთან დეკანთან და ამ კომპანიის ადვოკატებთან მეც გავხდეთ იმ შეხვედრაზე რომ ჩამოვიდეს სიმართლე გითხრათ მე ვერ მივხვდი მათ ჩამოსვლის მიზეზი რომ აი რაღაცნაირად ვისაუბროთ რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ დიახ მაპატიეთ ახლა შეიძლება ის რა ქვია არადიპლომატიურად თქვი და ბატონებო მეთქი მე ვთქვარ ამ პრობლემის ერთადერთი მოგვარების გზა არის მე ვთქვარ თანხის გადახდა მეთქი ოდა არა რა მინდა ხო არ შემოიყვანო თუ კიდევ სტუდენტებიო ბოლოს წრეები ურტყეს რა და ხო შემოიყვანოთ კიდე სტუდენტებიო და შუამავალი კომპანიის დახმარებით გაქვთ ხელოვნებაში. ისე რაზეც მეწავედი კატეგორიული წინააღმდეგი რომ სასამართლოში გვაქვს საქმე გადაცემული და ისე იმ კომპანიასთან როგორ უნდა ვითანამშრომლოთ. კეთილი, მან
თანამშრომლების ანაზღაურებასთან დაკავშირებით მე მოგვიანებით გაჩნდა ერთი პრობლემა, თქვენ პანდემიური წლის არგუმენტით ხელშეკრულებით აყვანილი თანამშრომლები ფაქტობრივად გაათავისუფლეთ, ხო? აღარ გაუგრძელეთ ხელშეკრულება შეიძლება ითქვას, ამანაც გამოიწვია ერთგვარი რაღაცა სულ სხვა პრობლემა იყო მან ქალბატონ თამარ არის შტატგარეშე თანამშრომელი, რომელთანაც აქვს ინდივიდუალური შრომითი ხელშეკრულება უნივერსიტეტს. ერთ-ეს მიზეზ იმპიჩმენტისას სხვათა შორის ამას მიყენებდნენ მე რომ ჩვენ უნივერსიტეტში იყო ფეხბურთის რამდენიმე სპორტის რამდენიმე კლუბი კი ბატონო და იყო იქ მოცეკვავები იყვნენ ისაგე ქორეოგრაფები იყვნენ ეს იყო რა ქვია ბენდი იყო კარატის ჯგუფი და ხო რიგი მაგრამ უყურეთ რა შეა საქმე პანდემიური შეზღუდვა იყო მთავრობის მიერ ყველაფერს თავი დავანებოთ მათ არც შეკრების უფლება არ ჰქონდათ არც ვარჯიშის წარმოების და ასე შემდეგ ვინც მყავდა მე შტატში და ზოგიერთი უშტატო თანამშრომელი რომელიც ასრულებდა თავის ფუნქციას მე შევინახე მაგრამ ეს თავის ფუნქციას ვერ ასრულებდა მე უბრალოდ კანონი მიგრძალავდა ხელფასის გაცემას ამიტომ დროებით მაგიტო შეუწყვეტე თორე ეხლა ნაწილობრივ რომ მოიხსნა ეს შეზღუდვები ფეხბურთელებს ფორმებიც უყიდე ბურთებიც უყიდე და რომ წამოვედი მე ტენდერი ქონდა გამოცხადებული მათ გადაყვანას ტრანსპორტით კეთილი მონდი რეკლამაზე გავიდეთ ბატონო ალექსანდრე წინ კიდევ ბევრია სასაუბრო მათ შორის იქ აუდიტის დასკვნა არის საწვავის საკითხთან დაკავშირებით არსებობს კიდევ კითხვები რაზეც ვისაუბრებთ და ადვოკატიც უფრო მეტად ჩაგვერთვება ამ საკითხებში რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ არ გადართოთ და გველოდეთ რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ ბესეუს ექს-კანცლერი რექტორის წინააღმდეგ დაახლოებით ეს არის ჩვენი საუბრის თემა წარმომადგენლობითი საბჭოსაც პრინციპში მაგრამ ნუ ძირთად ეს ალბათ მოდის აქედან თავი და თავი ბატონო ალექსანდრე ერთი რაზეც ჩვენ ფაქტობრივად მთელი ერთი ბლოკი ვისაუბრეთ, ნუ ჩვენ შევეხეთ იქ წარმომადგენლობითი საბჭოს გადაწყვეტილებას, არგუმენტებსაც, მაგრამ მეტწილად ვისაუბრეთ ინდოელ სტუდენტებთან არსებულ დავალიანებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე და საიდანაც დაიწყო ფაქტობრივად თქვენი შენიშვნები, რაც შესაძლო არ მოსწონებოდა რექტორს არ მოსწონებოდა საბჭოს და ასე შემდეგ. თუმცა გარდა ამისა იყო გაჟღერდა სხვა რიგი საკითხები, რის გამოც თქვენ ამბობთ, რომ საბოლოო ჯამში მომწიფდა სიტუაცია იმისთვის, რომ მიიღო გადაწყვეტილება დამდგარიყო თქვენი იმპიჩმენტის საკითხი, მათ შორის ისეთი საწვავის ხარჯვასთან დაკავშირებული ახალი ამბავი, რაც თავის დროზე ითქვა, რომ თქვენ გადაჭარბებით მოიხმარდით საწვავს და იყო ამ კუთხით გარღვევა, რასაც არ ეთანხმებით, მე გულდასმით წავიკითხე აუდიტის დასკვნის ეს ნაწილი და იქ ეწერა, რომ ლიმიტის ზემოთ გადახარჯვის ფაქტები არ ვლინდებოდა, ნუ იქ ეწერა, რომ როგორც გამომდინარე იქიდან, რომ იყო პანდემიური წელი, შესაძლებელი იყო უფრო მეტი ეკონომიის გაკეთება, ვიდრე გაკეთდა, თუმცა ლიმიტის ზემოთ გადახარჯვას ადგილი არ აქვს. საიდან წამოვიდა მაშინ ეს ყველაფერი ბატონ ალექსანდრე, იმიტომ რომ ჰაერიდან ამ ციფრებს არ ვიცი, ალბათ ვიღაცა დაინტერესდებოდა, კონტრპასუხი ამას ექნებოდა. მოდით ისევ იმ ავად სახსენებელ რეპორტაჟს დავუბრუნდეთ რა, სიუჟეტს დავუბრუნდეთ. ჟურნალისტი აპელირებდა შიდა აუდიტის დასკვნის საფუძველზე, შიდა აუდიტი რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ. ერთი არაფერი მოსაპოვებელი მაგ არ არის, მაპატიეთ რაღაც თქვენს ტერმინოლოგიაში შეიძლება ჟურნალისტების იჭრები, მაგრამ ეს არის საჯარო ინფორმაცია, რომელიც ვებგვერდზე დევს. იტვირთება, კი ბატონო. და რომელიც უკვე ატვირთულია და რომელსაც აქვს ოფიციალური დოკუმენტის სახე, EFLOW-ში ატვირთული, იქ ერთი მძიმე ჩამატდება. კონკრეტული მომენტისთვის არ ყოფილიყო საჯარო. არა, უყურეთ, არა, ერთი თამი. ეს არ არის. კარგით, ეს არ არის უკვე ისა განშის და იმის განსაგანი, მაგრამ აპელირებს ადამიანი, რომ ეს არის შიდა აუდიტის დასკვნა. მე მოხდა ჩვენს მიერ გასაჩივრება ამ სიუჟეტის და როდესაც შევიკრიბეთ, ასე ვთქვათ, ორივე მხარე, ხო და კი მე რის საფუძველზე ისკენით რა ქვია, ეს ორტონა ნახევარი საიდან მოიტანეთ, იმიტომ რომ შიდა აუდიტის დასკვნაში ცალსახად წერია, რომ Toyota Corolla წლიური ლიმიტი, ანუ ეს არის ის რაოდენობა, რომლის გახარჯვის უფლება მაქვს. აგერ მოგაცვით ახლავე. წლის განმავლობაში სხვათა შორის ჩემი მოსვლის მერე ეს ლიმიტები არის მნიშვნელოვნად შემცირებული წლიური, თვიური და ასე შემდეგ. წერია 2480 წელს. გვერდით უწერია ფაქტიურად გახარჯული რაოდენობა.
ანუ რაც დაიხარჯა ფაქტიურად წლის განმავლობაში 159 ლიტრი. ანუ 5%-იც არა ლიმიტისა. ლიტრი და არა ტონა. 159 ლიტრი. დიახ. როდესაც 2480 ლიტრი მქონდა და მე კიდე 2.5 ტონა არის დაახლოებით 3300-400 litrამდე ადის, იმიტომ რომ კუთრი ზონები და ასე შემდეგ. ნუ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. მინდა თქვენი ყურადღება მივიქციო, რომ იგივე აუდიტის დასკვნაში ყველა მანქანაზე, ყველა გამართულ მანქანაზე მე არ ვამბობ იმას, რომ ადრე ზოგიერთ ასე ვთქვათ მანქანებზე, რომლებიც არის მანქანების სასაფლაოზე, ჩვენ სტობილზე, რომელიც ფიტოპათოლოგიის ინსტიტუტის ტერიტორიაზე იქ იწერებოდა საწვევები და ჩემი ბრძანებითაა მაგე გაუქმებული. მაგრამ ბატონ ალექსანდრე, შესაძლოა მე შემეშალოს ჟურნალისტს რაღაცა ციფრი ვერ ამოვიკითხო, ჩემს კოლეგას ნებისმიერს, მაგრამ რექტორს ხომ უფრო ექნებოდა წვდომა რა? ხო და აი მივდივარ მაგამდე. შეცდომა იყო თუ აუდიტს ჰქონდა რაღაცა? ერთი წამით. აუდიტს არაფერი შეცდომა, ამა აუდიტს აქვს ჩვეულებრივად კონსტატირებული ფაქტი. და ამიტომ ვამბობ, ყველა მანქანაზე წლიური ლიმიტთან შედარებით აქვს ეკონომია. დიახ. ეს ერთი საკითხი. ეხლა დაუბრუნდეთ პანდემიას რა. მოდით ასე ვთქვათ. პანდემიის დროს კი შეიძლება აკადემიური სფერო მუშაობდა სახლში, ონლაინ რეჟიმში, Zoom-ის და ასე შემდეგ. კი, მთელი ქვეყანა მთელი მსოფლიო დისტანციურ რეჟიმზე მუშაობდა, ფაქტია. კი ბატონო. ყველა მიწის მაგე უნივერსიტეტში. კანცლერს და რამდენიმე პიროვნებას ადმინისტრაციულ სტაფს ემაქმნე ლაპარაკი, ერთი დღე არ გაუცდენია პანდემიის დროს ყველა დღე დავდიოდით სამსახურში, იმიტომ რომ ახლავე აგიხსნით. ჯერ შემოდიოდა უზარმაზარი კორესპონდენცია. შეიძლება ყოფილიყო სადღაც 10%-იანი კლება ჩვეულებრივ კორესპონდენციასთან. ის კორესპონდენცია დასამუშავებელი იყო, ფინანსური დოკუმენტები დასამუშავებელი იყო. გარდა ამისა, გვაქვს 3 კვლევითი ინსტიტუტის შენობა, ხო? 2 საერთო საცხოვრებელი და კიდევ ისა რა ქვია, სადღაც 4 კიდე კორპუსი, ხო? უზარმაზარი, ასე ვთქვათ, რამდენიმე კორპუსზე შენობა. კი ბატონო. ეხლა უყურეთ რა ხდება, როგორც მინიმუმ დაცვა ხო ჭირდება ამ შენობებს. დამლაგებელი ხო ჭირდება ამ შენობებს. ადმინისტრაციულ სტაფს მოგახსენეთ უკვე. ანუ რა ხდებოდა? 3 მანქანა უნივერსიტეტში, 2 მიკროავტობუსი და ჩემი მანქანა, რომელიც მემსახურებოდა მაშინ იმის გამო, რომ ეს კოროლა რემონტში იყო, პრადოს ველიჯიპია, ეს მანქანები დადიოდა, მოყავდათ მიტრანსპორტი არ იყო. თანამშრომლებს ემსახურებოდა. რა თქმა უნდა, აბარა. ხო და აქედან გამომდინარე, უყურეთ რა ხდება ქალბატონო. მაგრამ გადახარჯვაზე მაინც არ მიუნიშნებს აუდიტი და ეს ინფორმაცია საიდან წამოვიდა ბატონო? ხო და აი უყურეთ, ოდესაც ხონდა ჩვენ შეხვედრა, აი მაგას დაუბრუნდები თავიდან, ბატონი მინდიაც ესწრებოდა. კი, მაგრამ სად ამოიკითხეთ მეთქი, რომ დავსვით ჩვენ შეკითხვა რა, რომელ აუდიტის და იმაში რა ქვია აქტი, ხო? რაცო მოგცესო ჩვენო. ანუ ვინ მისცა რა მისცა ეს მეორე შეკითხვაა კიდე. ხო და ის გვაჩვენეს. საერთოდ სხვა დოკუმენტი იყო, რომელიც თავისი შინაარსითაც და ვიზუალითაც გავდა მაპატიეთ სიტუაციას უყარ იმ პასკვილს, რომელიც წარმომადგენლობით ვასაბჭომ დამიდო მე. ხო და ბუძიშვიხთი ძალიან დასანანია. მე კვეთ ფრაზებს არ ხმარობ ამდო ძალიან დასანანია, რომ არ მინდა მაგით. ანუ მიზანმიმართულად მოხდა თქვენ. ან მოხდა მიზანმიმართულად, რაც ძალიან დიდი უბედურებაა. ამ მიზანმიმართულად მოხდა. ან უბრალოდ მაშინ ცოტა მის პროფესიონალიზმში რაღაც კი ელემენტარული მასალა. ნუ ფაქტობრივად თქვენ ხომ ნახეთ დოკუმენტში რაც ეწერა. საინტერესოა ბატონო მინდია, ამ ყველაფერს ალბათ არგუმენტობრივად თქვენ ზუსტად შეისწავლიდით, როგორც აუდიტის დასკვნას, ისე საბჭოს გადაწყვეტილებას, მასში მოყვანილ არგუმენტებს და რა შეგიძლიათ თქვათ ვის მხარეს არის ასე ვთქვათ სამართალი. შეიძლება ასე ითქვას, აი იმ ფაქტებზე დაყნობით, რომელიც ხელთ გაქვთ და პირველ რიგში უნდა დაიცვათ ინტერესი. პირველ რიგში არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ ბატონი ალექსანდრე არის არაჩვეულებრივი მენეჯერი, თავის საქმის ძალიან ცოდნი ასე ვთქვათ, პროფესიონალი, მოდი ასე ვიტყვი. ჩვენ მე როდესაც ამ საქმეს ვსწავლობდი, პირველ რიგში, როდესაც ბატონმა ალექსანდრემ მივიდა რექტორის კანცლერის პოზიციაზე, დაიწყო იმ პრობლემების მოგვარება, ანუ სამართლებრივად გამართვა ხარჯებისა და ზედმეტი ხარჯების ამოღება, რაც ბუნებრივია, წნეხად დააწვა უკვე თვითონ თანამშრომლებს. პირველ რიგში ამ დიდ ბიუჯეტიან ორგანიზაციას, ასე ვთქვათ, BSU-ს არ ყავდა შიდა აუდიტი.
მის ინიციატივით პირველ რიგში რაც მოხდა წარმომადგენლობითი საბჭოს დამტკიცებით, რა თქმა უნდა, თანხმობით შექმნა შიდა აუდიტის სამსახური. ეს შიდა აუდიტის სამსახური იყო კონტროლის სამსახური, როგორც კანცლერის მიერ გაღებული ხარჯების, ანუ შიდა ისევე მატერიალურ-ტექნიკურის გადაფასება და ასე შემდეგ, ხო, პრობლემატური საკითხის მოგვარება. ანუ ფაქტიურად კანცლერმა შიდა კონტროლი დაიწესა. ეს ერთი. მეორედ, რაც გამჭირვალედ გახდა. მეორედ, ყველა აბსოლუტურად შესყიდვები იქნებოდა პრობლემატური საკითხის მატერიალურ-ტექნიკური ჩამოწერა თუაზე ბატონ ალექსანდრეს აურსაუბრია ამ თემაზე, თუმცა ეს აღსანიშნავია აუცილებლად შექმნა კომისიები, რომ მარტო მას კი არ დაწოლოდა, თვითონ მას კი არ მიეღო და მომკიდებლად გადაწყვეტილება შეიძლება ადამიანმა ელემენტარულად გადაფასება, შეფასება, შეცდომა დაუშვა, მაგრამ როდესაც კომისიურად ხდება ამ გადაწყვეტილებების მიღება და კომისია აღებულობს გადაწყვეტილებას, რომლის წევრის თვითონ არ იყო ბატონი ალექსანდრე, იქ იყო რაღაც ნიუანსები, ამ დეტალებზეც ისაუბრებს ბატონი ალექსანდრე აუცილებლად ბუნებრივია მარტო მის პასუხისმგებლობის მოხსნაზე კი არ იყო, აქ იყო ტვირთის გადანაწილებაზე, რომ საერთო როგორც მარტო პროცესის გამჭირვალობაზე. აი აუდიტის დასკვნა, რომელიც ხელში გვიყავია, ამაში ვერ ნახავთ ვერცეთ ზედმეტ რიცხვს, რომელიც ამ ბატონ ალექსანდრე პირადი სიამოვნებისთვის მოიხმარა, ან სხვა რაღაც პირადი ფუფუნებისთვის. მოდი გადავხედოთ ისევ იმ იმას პრეტენზიებს, რაც მათ ჰქონდათ, ეს საწვავის გადახარჯვა პირიქით ყველა ლიმიტში ჯდება აბსოლუტურად, ანუ რაც მეც ვერ ვნახე ასეთი ჩანაწერი აუდიტის დასკვნაში, უბრალოდ ხაზგასმული იყო, რომ მეტი ეკონომიკის გაკეთება შეიძლებოდა დახამან, თორემ იქ იყო კიდევ ავტომობილების, თქვათ, რემონტთან დაკავშირებით, ესეც ზღვარში ჯდება, გამიგეთ? წარმომადგენლობითი საბჭო, როგორც ბატონ ალექსანდრემ თქვა, ავტომობილების ასაუბრა, 18 ავტომობილი ყავს ბესეუს და უარგისია ფაქტიურად 90%, ნუ 80%, 70% მაინც ყოველ შემთხვევაში მინიმუმამდე რო ჩამოვიყვანოთ, რომლის გაცოცხლებას ფაქტიურად დიდი დანახარჯებთან დაკავშირებული, მან წარმომადგენლობითა საბჭომ დაუწესა ბიუჯეტით 60,000 ლარი ხარჯი და ამ 60,000 ლარში რაც საშუალებას აძლევდა, ის ავტომობილი მოიყვანა მწყობრში. ანუ ისიც გადახარჯვა არ მომხდარა. გამიგეთ, ეს არის ნიშანდობლი. იქ რეკომენდაციის სახით იყო ნახსენები აუდიტორი წერდა, რომ შესაძლოა იყო მოხდეს ჩამოწერა, რომელიც უკვე გაუმართავია და რემონტს არ ექვემდებარება. დიახ. მე დამხვდა ასეთი მემკვიდრეობა. 9 წლის გაუკეთებელია ინვენტარიზაცია უნივერსიტეტში. 9 წლის. კი, აუდიტი ამაზეც წერდა, რომ ბოლოს ჩატარდა 2020-ში თუ არ სწორად პროცესი. მარტო სადღაც თუ არ ვწდები 8 თვე ტენდერი გამოვაცხადეთ მაგ ინვენტარიზაციას. დღესდღეობით აი ეს ჭიქა სადდევს ბესეუში. ყველაფერი კომპიუტერიზებულია და ჩანს და თუ კი შეიცვლეს ადგილმდებარეობას ასევე ჩანს. ამიგეთ უზარმაზარი სამუშაო ჩატარდა. მაგრამ უყურეთ 8 თვე მარტო მიდიოდა ეს აუდიტი მუშაობდა ამ იმაზე. ამიტომ სანამ არ მოხდებოდა ინვენტარიზაცია მე უბრალოდ ამ მანქანებს ვერ ჩამოვწერდი. ინვენტარიზაციის შემდეგ გავაკეთეთ კომისია და ბრძანებით დავავალე კომისიის თავმჯდომარეს საფინანსო ეკონომიკური სამსახურის უფროს, რომ თვენახევრის განმავლობაში მოემზადებინა ამ ავტოპარკის ჩამოწერის სრული დოკუმენტაცია, რომელსაც გადავცემდით ჩვენ მე ეკონომიკის სამინისტროს და მოხდებოდა ჩამოწერა. ამიტომ ეს ასე ადვილი პროცესი არ იყო. მაგრამ უყურეთ რა მოხდა. მე დამხვდა ასევე დამხვდა 7 ავტომობილი, რომელიც იყო გამართული თითქოს, მაგრამ საშინელი ძველი მანქანები და პირველი აზრი რაც მომივიდა, იყო რომ ხო არ გამეყიდა ეს მანქანა, დამემატებინა ეს 60,000 ლარი ზუსტად, რაც ტექ მომსახურებისთვის რაც იყო გათვალისწინების წლის განმავლობაში. გამეახლებინა პარკი. გაყიდვაზე ბუნებრივია შესაძლებლობის სააგენტო ვარს არ მეტყოდა, მაგრამ ყიდვაზე მივიღე კატეგორიული ვარი. ასე რომ ან იმ 18 მანქანას კიდე 7 მანქანა უნდა დამატებოდა, ან უნდა გამერემონტებინა. კი ბატონო და რეკომენდაციის ნაწილში წერდა, დიახ. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მერე პრეტენზიებად არის ჩამოთვლილი ამ წარმომადგენლობითის იმაში, რა ქვია, ჩამონათვალში. ახო, არგუმენტების ნაწილში რის გამოც იმპიჩმენტი გამოგიწოდეს. უყურეთ, ამიტომ მე ჯერ ერთი არ მომეწონა რომ მოვედი ამ მანქანების რემონტის შესრულების ხარისხი. ანუ ინდმეწარმე, რომელიც იმ დროს უკვე ემსახურებოდა უნივერსიტეტს, საერთოდ ტექ მომსახურება არ ქონდა. ტექ ის არ ქონდა რა, სერვისი. და ხანსად დაატარებდა ჩვენ მანქანებს და ხანსად. ასე რომ როგორც კი ახალი კონკურსის ტენდერის გამოცხადების დრო მოვიდა, გავამკაცრეთ სატენდერო პირობები.
იქ რომ არის ზუსტად იმაში, რომ ერთი და იგივე კომპანია მოიგო და 5 პრეტენდენტი მანამდე დისკვალიფიცირებული იქნაო და ეს რომ მე მინუსად მომაწერეს, სატენდერო პირობა ითვალისწინებს ორ რამეს. პირველია ფასი, მაგრამ ამ ფასთან ერთად უნდა აკმაყოფილებდეს იმ ტექნიკურ პირობას, რომელიც ჩვენ გავამკაცრეთ. ანუ გავამკაცრეთ, რამდენიმე ბოქსი უნდა ქონოდა, ეს ხელსაწყო უნდა ქონოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიახ. ამ 5 კომპანიამ, რომელმაც თქვა, ერთმა მოიგო ფასით, ვერ დააკმაყოფილა, მე სატენდერო პირობა, ტექნიკური პირობა. ეს თქვენი გადაწყვეტილებები არ მოსწონდა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას, ან რექტორს, ან საბჭოს? აი, მაგათი მოწონება არ მოწონება ამ წუთას სულ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ან ფაქტია რომ იმპიჩმენტი დადგა და ალბათ მათი არგუმენტების დადგა. ეს დადგა ხმათა უმრავლესობით. მაგ სხვა მომენტებია კიდე, რომელზეც ვისაუბრებ, მაგრამ აქ სხვა რამეზია ლაპარაკი. ჩემთვის თავარი იყო კანონი არ დამერღვია. ერთ-ერთმა პრეტენდენტმა ცნობისათვის გაასაჩივრა, რომ არასწორად გამიგეთესო დისკვალიფიკაციაო და შესყიდვების სააგენტო გამარჯვებულად ვხსნო ჩვენ. ესე იგი კანონის სრული დაცვით ვაკეთებდით, ხო? კიდე არა, მე ვუბრუნდები ცოტა ხანი ერთი წამით რა. ბოდიშვიხტი, შეიძლება ცოტა არეულად ლაპარაკო, რატო არ მოვწონდი მე? დიახ. მე რომ მოვედი უნივერსიტეტში 97 შტატგარეშე თანამშრომელი დამხვდა, რომელთაც ჰქონდათ ესა რა ქვია, მოქმედების ვადა მათთან ხელშეკრულებას 2020 წლის 1 იანვარი. დიახ. 2020 წლის 1 იანვრისთვის ეს 97 ადამიანი უკვე იყო, არა 97, არამედ 52 და მათგან კიდე 30 იყო დამლაგებელი. რომელთაც ასე გაბერილი იყო შტატები? ასე გაბერილი იყო, ახლა კი მე მოვახერხე შემცირება, ესე გაბერილი იყო. ეს ხო სტატისტიკაა და ციფრებია, ეს არ გამოგონია ალეკომიტაშვილს. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი იყო, ნუ იქ გაუთავებელი სიარული მივლინებებში. 700,000 ლარზე მეტია დახარჯული ერთი წლის განმავლობაში მივლინებებში. ნუ ახლა ვთვლი რომ არა გვაქვს ამის ფუფუნება უნივერსიტეტს რა. ამ დროს რაღაცა სივრცეები ხანდახან ისა რა ქვია სალექციო სივრცეები როგორც დეკანები მეუნებოდნენ არც ერთ დეკანას არ ყოფნიდა არც ერთ კათედრას არ ყოფნიდა ხო ცუდია რომ თავის დროზე არ ქონდა ეს ინფორმაცია არ მინდოდა ასეთი ისა რა ქვია ეთერიდან უბრალოდ ასეთ თემებზე ვილაპარაკო მაგრამ ხო მესმის მაგრამ იმპიჩმენტი ახლა წავიგებდით ამ ნიუანსებს შიდა სამზარეულო იყო და შიდა სამზარეულოში ცდილობდა ამის მოგვარებას და ამიტომ ამის გარეთ გამოტანა არ იყო საჭირო მაგრამ როგორც მოვაგვარე მე ეს საკადრო საკითხები ისევე მოვაგვარებ შვენივრად ეს ხო, ნუ წინ სასამართლო პროცესები არის დიდი ინტერესით მივადებთ თვალს. საერთოდ შეიძლება საერთოდ ამ ქვეყნის პრობლემა იყოს უზარმადი არის სწორი მენეჯმენტი რა. სწორი მენეჯმენტი, მაგრამ მე ვერ მივცემ ამის ფუფუნებას თავს და ეხლა გეტყვით ერთად, როდესაც მოდის ჩემთან ერთ-ერთი უზარმაზარი ესა რა ქვია, ის დეკანი, ფაკულტეტის დეკანი. ისევ ჯანდაცვა გაქვთ ხედვა? არ მაქვს ჯანდაცვა და რაც არ უნდა მითხრათ, მაგას მაინც არ დავაკონკრეტებ. და რომელიც მეუბნება რომ ზეგ საჭიროა რომ წავიდეს ესე იგი მივლინებაში მივლინება სადვე რაღაც ისა რა ქვია იმის შეკრება იყო რა ბიბლიოთეკარების რაღაც შეხვედრა თბილისში ამ დროს ნუ მაპატიეთ მეც ჰქონდა ჩემი ინფორმაციები და ვიცი რომ ჰქონდა აუდიენცია ეკიპთან მოცემულობა არის ლაპარაკი არის სულ 60 ლარზე ამაზე მექნებოდა ბუნებრივია ხო კაცზე და მჭახერი არწია და ხდებოდა ესეთი რაღაცები ფსეუში. ცხადია, არ ვიცი. არა, მე ვიცი საბაგირო. ხო, არა, კარგია და თუ რეაგირება ქონდა ამას ყველაფერს. არა, რეაგირება არ ქონდა, არ გაუშვი უბრალოდ რა. გასაგებია, ხო, ცხადია და გულისწყრომაც გამოიწვია სავარაუდოდ. ბატონმინდია, ხო, ხელჩასაჭირი თქვენი რა იქნება ახლა ამ საბჭოს არგუმენტებიდან და იგივე აუდიტის დასკვნა, რაზეც დაყნობითაც თქვენ სასამართლო პროცესებზე დაიცავთ ინტერესი. ძირითადად, როგორც მოიხსენებათ, წარმომადგენლობის საბჭოს გადაწყვეტილება აგებულია იმ მოტივებზე, რომ თითქოს 2020 წლის ანგარიში 1 აპრილამდე არ წარადგინა კანცლერმა, რაც მას
ევალებოდა იმავე წარმომადგენლებს საბჭოს. ის თვეარიო და ჯერ კიდევ არ არის. არ წარმოა, თუმცა ბატონ ალექსანდრეს გადმოცემით გასული წლის ბიუჯეტი ანგარიში ივლისში თუ ივნისში წარადგინა და მაშინ პრეტენზია არ ჰქონდათ. ანუ მე როგორც აღნიშნა სამართლებრივად ბატონ ალექსანდრეს თვითონ მას შეიძლება ეს ამ დადგენილებით ჰქონდეს თქვა 1 აპრილამდე წარდგენის ვალდებულება, თუმცა ბატონ ალექსანდრეს მოწვევის ვალდებულება არ ჰქონდა წარმომადგენლობითი საბჭოს. დიახ, ამასთან თქვენს ყურადღებას გამამახვილებდი. მე სპეციალურად აღნიშნე, რომ ბატონ ალექსანდრე არის ერთ-ერთი ნიჭი დაჯილდოებული, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში, რომ მან აუდიტის სამსახური შექმნა და შიდა კონტროლი დაიწესა და ამ შიდა კონტროლში წარმოიდგინეთ აუდიტის სამსახურის ფუნქცია რა არის? რომ მოამზადოს ფინანსური ანგარიში, როგორც გაწეული სამსახურის შესახებ, ისე გახარჯული თანხების შესახებ, მიზნობრიობის შესახებ და ასე შემდეგ. ანუ ის 2008 წელს, როდესაც წარმომადგენლობის საბჭომ დააწესა, რომ კანცლერი ვალდებული ანგარიში წარმოადგინოს, მაშინ არ არსებობდა აუდიტის სამსახური. შესაბამისად, კანცლერის მიერ წარდგენილი ანგარიში ატარებდა ფორმალურ ხასიათს. გამიგეთ, მაკონტროლებელი არ ყავდა. მას რომ უბრალოდ ციფრები დედო, რევიზირებას არავინ არ გაუკეთებდა ამ ციფრებს. თუმცა, ბატონ ალექსანდრეს მოსვლის შემდეგ უკვე არსებობდა აუდიტის სამსახური. რომელიც, როგორც ბატონ ალექსანდრემ თქვა, ვებგვერდზე იყო ოფიციალურად დატვირთული ისეთი პროგრამით, რომ წერტილ მძიმესაც ვერ ჩაამატებდი. შესაბამისად, ვერ შეცვლი ვერაფერს. ეს აუდიტის სამსახური ხო არის ფაქტიურად ანგარიში ბატონ ალექსანდრეს მიერ გაწეული სამსახურის შესახებ, ხო? რაში დახარჯა თანხები, რა შეასრულა, როგორ მოხდა, მინუსი, პლუსი და ასე შემდეგ. მაგრამ ვინაიდან ანგარიშის ვალდებულება კი, ეს უკვე როგორი რაღაცა, მოდი სამართლებრივად განვიხილოთ. სამართლებრივად რო თავი დავანებოთ, ადამიან უჭრეში განვიხილოთ, პიროვნულ ურთიერთობიდან გასასრულებლად მიდგომაზე სააპელირებს ახლა საბჭო და ანგარიშის ვალდებულებაზე. ანუ ანგარიშის წარდგენა ხო? მუხლები აქვს რაღაცა მოყვანილი ეთიკის კოდექსიდან და ეგ არის ხედა. გავეფრთხილებინე, უყურეთ რა შეასაქმე, უბრალოდ საზოგადოებამ რო გაიგოს ყველაფერი ამ და ისა, რომ გავეფრთხილებინე. და ეთქვათ, როგორც სხვა საკითხებზე მაყენებდა საქმის კურსში, რომ თქვათ, 3 დღეში, 1 კვირაში, როდესაც არის შევიკრიბებით თქვენი ანგარიშის მოსავალ. მე ეს ანგარიში არ წარმედგინა. მაშინ მე ამას მივიღებდი ყველაფერს, ხო? ბატონ ალექსანდრე, დიახ, თქვით და მე ვკითხავ. დავამატებდი ერთ რამეს, რომ წარმომადგენლობითი საბჭო, როდესაც ანგარიშვალდებულებას, თქვათ, მინუსა, თქვათ, არაეთიკურ საქციელად მიიჩნევს, თქვათ, იკარების გაჩუხებაო, რაღაც წინა იმაზეო, არ მოგვისმინაო, ეს არის მხოლოდ შეთითხნილი მოდი მიზეზი რა მაგისი. იმიტომ რომ ანგარიში, მოდი ასე ვთქვა. მაშინ მოტივი რა არის ბატონ ალექსანდრე, საინტერესოა. ანუ აქვს რამე რექტორს, არ ვიცი, საბჭოს დასამალი რის გამოც თუ უბრალოდ ესეთი რაღაცა ხარვეზები საჯაროდ გამოტანა არ უნდა. ანუ რა მე თქვენ ჩამოგითვალეთ ნაწილობრივ. იდეაში ხომ და მოსწონდეს რომ თქვენ ხარვეზებზე საუბრობთ, იქიდან გამომდინარე რომ ბესეოს ფინანსურ კეთილდღეობაზე პასუხისმგებელი პირი ვიყავი მე, აქედან გამომდინარე მე დავიწყებდი იმას, რა მე არ მომწონდა და რაც არ იყო კანონთან შესაბამისობაში. არ მომწონდა მე არც იმდოელების საკითხი, მე არ მომწონდა არც ეს ისა რა ქვია საკადრო საკითხი, მე არ მომწონდა არც სწავლის ხარისხი თქვენივე, სწავლის ხარისხი მე ფინანსური კუთხით ვამბობ მე. იგივე აუდიტის დასკვნაში რა არის? მარტო საგაზაფხულო სემესტრის დროს 1800 საათი არის ჩატარებული საერთო ბრძანების გარეშე. ანუ პრაქტიკა როგორია? დეკანატმა გადაწყვიტა კონკრეტულ ლექტორზე მან უნდა ჩაატაროს რაღაც რაოდენობა საათის, ხო? ხო გადაწყდა მათ საფრთხეზე. შემდეგ ეს ინფორმაცია მოხსენებითი ბარათის წარედგინება რექტორს რომ არა, წარედგინება საბჭოს? არა, დეპარტამენტს, სასწავლო დეპარტამენტს, ამას მოყვება მე რექტორის ბრძანება. ხო, საბოლოოდ რექტორი აწერს ხელს. რექტორი აწერს ხელს და მე უკვე როდესაც ეს ყველაფერი ჩატარდება, happy end-ი ასე ვთქვათ, არის კანცლერის ბრძანება ანაზღაურებაზე. როდესაც თელი შეიძლება იქ მოხდეს რაღაც ცვლილება. ათვისებული კრედიტების და მიხედვით რაღაცა შეიძლება დატვირთვები შეიცვალოს, მაგრამ როდესაც ბოდიშვილი და მთელი სემესტრი ჩაივლის ისე რომ თან მაგ მარტო ერთი ფაკულტეტი კი არაა, ყველა ფაკულტეტი ჩათრეული ასე ვთქვათ რა. და გამოდის რომ ანაზღაურების გარეშე ჩაატარა ლექციები კონკრეტულმა ლექტორმა, ამას აბა აბა რას გეუბნებით და როდესაც მე ასე ვთქვათ ამაზე პროტესტი გამოვთქვი, ხო? ამის შემდეგ სადღაც ვთქვათ პირობითად ვამბობ ივნისის თვეში იწერება ბრძანება, რომ ეს ბრძანება იყოს ძალაში 1 თებერვლიდან.
ამას რა ქვია, მითხარ ნონსენსია რა. ეს თუ კი ელექტრონული წარმოება მიმდინარეობს, როგორ გაატარებს ივნისში პირობითად რაღაცა თებერვლის რიცხვით? თებერვლის რიცხვით არ ატარებს, ზუსტად ატარებს ჩვეულებრივად ივნისის რიცხვით, მაგრამ იქ არის ჯანება იყოს ზალაში უკანა თარიღით, კაცო. გასაგებია. ხო. არ ვიცი, შორს წაგვიყვანს ძალიან ალბათ საუბარი, მე ფორმატიდან გამომდინარე ძალიან ცოტა დრო გვაქვს, რომ შევაჯამოთ ბატონ ალექსანდრე, იმიტომ რომ სრული 1 საათი უკვე გავიდა, რაც ეთერში ვართ და მამფილების გზობავა ქალბატონ და ბევრი რამ აქვს ატყვილი. ხო, არ ვიცი, ალბათ გვექნება ალბათ საშუალებაც და უნივერსიტეტიც მიიღებს ხვალდაზე გადაწყვეტილებას, რომ ამაზე გამოიხმაუროს ამ თემას, საკუთარი პოზიციები დაიცვას, კონტრარგუმენტები წარმოადგინოს, ჩვენ სიამოვნებით დავუთმობთ ღია ეთერს მე პირადად ამ გადაცემაში. ძალიან მოკლედ შევაჯამოთ და კი ბატონო. სტამბა დახურავ ხო წერია მანდ. კი, სტამბასთან დაკავშირებით სტამბა უჯდებოდა უნივერსიტეტს 300,000 ლარი წელიწადში. და ის ბეჭდვითი მოცულობა რა ჭირდებოდა უნივერსიტეტს საბეჭდად, რომ გავაკეთე მონიტორინგი, რომ ჩავატარე, ყველაზე გაბერილი ფასებით გვიჭდებოდა 50-60,000 ლარი. ამის შემდეგ აბდეგი დავხურე სტამბა და გამოვაცხადე ტენდერი და ისე შევიძინე მაგის. დავზოგე 250,000 ლარი. მაშინ მითხარით, ვის მოვიდა აზრად ამის ჩემი იმპიჩმენტის საკითხებში ჩაწერა. ისევე როგორც ერთი წამით ბანკის თემა. ჯერ ერთი რა უფლება ქონდათ, ჩემი პრივატი ინფორმაცია გამოიტანა და საჯარო ყოფილიყო. დღეს ახლა ნახევარ საქართველოს შეიძლება ბანკის ვალი ქონდა. ჩემი უკვე აც გარდაცვლილი ნაცესავს დაუდეკი თავდებად. თავის დროზე 2008 წელიწადში. და იმის გამო თავდებობის საფუძველზე ტაო ბანკი მთხოვდა ვალს. 2008 წლიდან მოყოლებული ვარია, რომლის ისა რა ქვია საფუძველზეც ბანკმა გააკეთა აღსრულება და ამოღებულია მთლიანად ის უზრუნველყოფა, რაც იყო ჩადებული კრედიტის უზრუნველყოფაში. სამი ბინა და ერთი მანქანა, ერთი წამით რა, მაგი უნდა მათქვევით ძალიან. გისმენთ? ხო, ამის შემდეგ ტაო პრივატ ბანკს ყიდულობს საქართველოს ბანკი. ჯერ კიდე მერიაში მუშაობდი ვიცე-მერად, როდესაც მივედი საქართველოს ბანკში და აუხსენე და იგივე ვალის მოცულობა დამხვდა. და თვითონ ბანკმა ინამუსა ასე ვთქვა და დაიწყო ჩემი თვიური გადასახდელი შემცირება. ჯერ 25%-ს ვიხდიდი და მიდიოდა მუშაობა, ბოლოს უკვე ვიყავი კანცლერი კი და სიმბოლური 260 ლარი თვეში, იმიტომ რომ შეხედა სიტუაციას რა. ეხლა უყურეთ, ყველა წლიურად ბანკის მომსახურებაზე ვალდებულება აქვს უნივერსიტეტს რომ გამოაცხადოს კონკურსი. ეს თქვენი დაწესებულია რა. არა, ნუ ესე კონკურსი ეს არის, ამას კანონი გვაძლევს, ისა რა ქვია, გვავალებთ. გავალდებულებით. დიახ, გამოაცხადეთ კონკურსი, ყველა ბანკებს სხვათა შორის წარმომადგენლობითი საბჭოს სპიკერი იყო იმ კომისიაში ჩემი მოადგილე, კომისიის თავმჯდომარე მე გავხდით. და ხელიც აქვს მოწერილი, რომ ყველაფერი კარგადაა. ადგენენ, გავაგზავნეთ ყველა ისა რა ქვია, დიდ ბანკებში, რომ მოგვეცით თავარი განსაზღვრელი მანდარი რა. რომ დაბალი პროცენტებით მოემსახურონ სტაფს და ყველგან იყო ფაქტიურად, რომ არა უფასო იყო ეს მომსახურებები და პროცენტული განაკვეთი, რომელსაც თავისუფალი გაჩერებულ სახსრებზე გადავიხდიდა ბანკი ხო წლის განმავლობაში. და ვინც მაღალ პროცენტს შემოთავაზებდათ, ხო, ლოგიკურად კანონი მავალებდა მაგას, მე სხვა გამოსავალი, იქ არავით არის იმის კი, აქ რა წუნია? ხო და აი გითხრათ ერთი წამით რა, 14.6% გადამიხადა, ესა რა ქვია, საქართველოს ბანკმა. უნივერსიტეტს პანდემიის დროს 2020 წელს ამ ოპერაციით აქ მიღებული იცით რამდენი 700,000 ლარამდე. გამოდის ერთ-ერთი ასოცირებული პროფესორი და იმის პროფესიონალიზმი არ ყოფნის, რომ აი ამ თემას არ შეეხოს, იმიტომ რომ აპრიორი მე წამგებიან პოზიციაში ჩავარდება. ნახოთ, ხო, საკმაოდ ისეთი მყარი არგუმენტები, როდესაც ეხა სამხარეს უსმენთ საქართველოს ბანკის მოვიყვანო. ხო, კარგი იქნებოდა რომ მეორე მხარის არგუმენტებიც მოგვესმინა და უფრო რაღაცა ჯანსაღი პოლემიკა ყოფილიყო, მაგრამ რაც არ უნდა თქვათ დღეს თქვენ ამ სტუდიაში, ხო, სხვა ეთერში, რაც არ უნდა თქვათ მოპასუხე მხარემ თუ შეიძლება ასე უწოდოთ, სამართლიანი სასამართლოს იმედი უნდა გქონდეს, იმიტომ რომ სარჩელი უკვე დარეგისტრირებულია, დაიწყება წარმოება და ალბათ ჩვენც დიდი ინტერესით მივადევნებთ თვალყურს, როგორ იქნება, როგორ დაიცავთ საკუთარ ინტერესებს და პოზიციებს უკვე სასამართლო პროცესებზე, მე წარმატებას გისურვებთ და დიახ. არც ერთი თანამდებობა არაა პრობლემა დამერწმუნეთ რა. ყველა თანამდებობას აქვს თავის დასაწყისი და დასასრული. უბრალოდ ერთადერთი რაც უნივერსიტეტის ზოგიერთმა მესხოებმა გააკეთა, გამაბრაზა ძალიან. უსამართლობას ვერ ვითამბავშებიდან. ამიტომ აი ამ თქვენი იმის ტრიბუნიდან გავაძლევ პირობას ამ თემას გავყვები ბოლომდე რა. გულდასაწყვეტი იყო კიდევ რომ რეპორტაჟის გასვლის დროს ბატონ ალექსანდრეს პოზიცია საერთოდ არ იყო გაჟღერებული, იქ
კრიტიკულ რეპორტაჟს გულისხმობ, ანუ ცალფრივად იყო მომზადებული, მოსმენილი არ იყო ბატონ ალექსანდრეს პოზიციები და როგორ მაგას ამ სტუდიაში ვერ განვიხილავთ, ეთიკის ქარტია არსებობს, რაზეც ალბათ როგორც თქვენ თქვით მიმართეთ უკვე და იქ იქნება დისკუსია, ეს ჩვენი საუბრის თემა ნამდვილად არ არის. დაგემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ და აუცილებლად მივადევნებთ ხოლმე თვალს, როგორ განვითარდება მოვლენები, რა პოზიციები, კონტრარგუმენტები ექნება უნივერსიტეტს და როგორი იქნება სასამართლო პროცესები შემდგომში. დაგემშვიდობებით, წარმატებას გისურვებთ. დღევანდელი პოზიცია ამით დასრულებულია. მომდევნო ეთერს თქვენ სულხან მესხიძესთან ერთად უკვე სამშაბათს იხილავთ. ჩვენ კი ერთმანეთს სამ სტუდიაში პარასკევს შევხვდებით. ნახვამდის.